საღამოვიდობისა პირდაპირ ეთერში ეკონომიკა 8 საათზე. საღამოვიდობისა. Deoligarhizația de opoziției Mahe, canonproiectul Pirole Mosmenit Damkit, care a susținut în Europa și moționebul ucrainul Models. Puti opoziționeri sunt mimartua președinți, dar șantajii vistui zgadi sa cartelul să Europa lui Momalu izgza, doar am iasta lui suplebaze. Strasburgii sa cartelul sa samartos idevert gadat cu telebasa de surf, sa damien suplebate Europa lui Masa samartom deganos mamalazi sarceli arda agmahopila. Inflația Donetskii în țir, da, octombrie și țină tu este în ședere, bite smăcione pe linul intelii, hutimia te di procentit na clebia. Las nici nu scuie prin economic istuis, statistici se erunului s-a însăcuris, uafel zima na țepebi. Mă mulțumare pentru că au clubul de zrunva, asociere bișe etapovis cu alta cu al canonii s-a slăbăs concurenții se agentul ca controlis. Eurocomisiei președintistui stamami canoni, cartul opoziției stuis gamo usadegaria, sa parlamentul care cisclă maciu în arom de oligarhizație în colot martueli partii si interesia. Politico se vire umlebit, stuiebis gamo luba și am canon scarda ula auțile bluba da sa helebnen, ca în hiluasat ardastrebia. Israel s-a Ucraina în primul rând, Danerga, Moldova, Mesmisa, Gabat Mișniem, Holot, Sakartvelo și Picroben Rom de oligarhizație zgan marteba, kveknevis Mihedut, unde aici le văd, Slevan Pročko-Gembot. Ცხრა ოპოზიციონერი სუარი საკუთარ სურვილზე დღეს პარლამენტის ხდომათა დარბაზში ამ ტაბლოზე აისახა. Არადასწორედ ის ოპოზიცია ითხოვდა დეოლიგარქიზაციის კანონის მიღებას, რომელმაც ხმა დღეს მის წინააღმდეგ მისცა. ცხრა მოწინააღმდეგესთან ერთად ოპოზიციის რიგებიდან ისეთი 32 აღმოჩნდა, რომელმაც კენჯისხრაში მონაწილეობა არ მიიღო. Ეს კანონპროექტი, რა თქმა უნდა, არ პასუხობს იმ გამოწვევას, რომელიც აქვს საქართველოს. Ეს არის პირდაპირი კავშირი, რაც ნიშნავს ოლიგარქიას, ადამიანს, რომელიც ფლობს ძალიან დიდ კაპიტალს და სახელისუფლებო შტოებს შორის. Ეს კანონპროექტი მხოლოდ მიგვაჩნია, რომ იქნება ფასადური და მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებისთვის დასჯის ერთ-ერთი ყველაზე ნიშანდობლივი ბერკეტი. Მე არ დაუჭირე ამ კანონს მხარი, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ეს არ შეესაბამება ჩვენს რეალობას. Ეს არის გადმოთარგმნილი კანონი უკრაინიდან. Ბრიუსელმა შეიძლება მოიწონა უკრაინისთვის უკრაინული კანონი. Შეიძლება მოიწონოს მოლდავისთვის მოლდოვური კანონი, მაგრამ საქართველოსთვის უკრაინული კანონი არ ამგონია ვინმეს მოწონდეს. Ეს არის კანონი კონკრეტულ სახელმწიფოში არსებულ პრობლემაზე მორგებული, დიზაინზე მორგებული უკრაინაში. Და საქართველოსში ეს სხვანაირად არის კონფიგურირებული. Აქ სხვა ტიპის ოლიგარქები არიან. Vidre opoziția oligarhebis clasificația scuernevis Mihedui Tahtens s-a bolot ca proiect spiruli mosmenit od hmutsma debudat mam țoane șuchi aunto. Opoziții zgau gebari protesti smi uhedavat martoli gundi sagitris bolum de mihoana sapireps. Opoziții protesti martoli gundi suisim ilustrația romiseni oligarhebis gverdit dadgnen. Canonis Miheba Kola zemetat opoziții si interes și arședis. Național Mozdraoba dadga oligarhebis mkhares, Kezerashvilis da sva oligarhebis mkhares, da kide upro meti, es adamianebi ambobden rom tavis droze es kanon proekti Ukrainashi, romelits chven ertierchi gadmovitanet, sakartvelos sakaunebro sirtseshi daceril iqo mat mier, aseve ambobden rom Saakashvilis mier iqo daceril, ambobden rom ეს იყო უკრაინული მოდელი, ამას ქართულესნება არ მიიღებდა. Და ეხა იქამდე მივიდნენ მიხეილ სააკაშვილის მიერ თუ მათ მიერ შემუშავებულ კანონპროექტს უკრაინულ მოდელს მხარი არ დაუჭირეს. Არანაირი ცვლილება იმიტომ შეგვიტანია, რომ აი ამ პატარა ცვლილებასაც კი არ მოყოლოდა სპეკულაცია. Პირდაპირ თარგმაზე მიცეს წინააღმდეგი ხმა. Ეს იმას ნიშნავს, რომ მათ სამართალი კანონი როგორც არაინტერესებდა წარსულში, არაინტერესებს ახლაც. Და არ დააინტერესებს არც ერთ მათგანს როგორც ჩანს არც მომავალში სამართალი მათ აინტერესებს კონკრეტული მიზნები მათ აშინებს ბიზნესის ფაქტორი და ამ ადამიანის სახლის და გვარის ჩაწერა უნდა პირდაპირ. Ეს ყველაფერი კი ინფოზე როცა დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონის მიღება ევრო რეკომენდაციასთან ერთად ხელისუფლების ოპონენტების სურვილს ეფუძნებოდა. Მოდელი უკრაინის კანონის ანალოგის რომლის ერთ-ერთი შემოქმედიც როგორც სააკაშვილი ამბობდა თავად იყო. Დაამტკიცეთ ანტიოლიგარქიული კანონპროექტი, რომლითაც უკრაინაში იგზალება ოლიგარქები, ის რაც საქართველოში ვერ შევძელი თავის დროზე, ეხა ამას ვაკეთებთ უკრაინაში, მივიღებთ ძალიან რევოლუციურ, ძალიან რადიკალურ, მართლაც სრულიად ახალი ტიპის კანონმდებლობას. Კანონმდებლობა რომ უკრაინის მაგალითზე მართლაც სრულიად ახალი აღმოსავლეთ ევროპაში ეს ევროკომისიის პრეზიდენტმაც თქვა. Ursula von der Leyenმა რამდენიმე თვის წინ კანონის მიღება მოიწონა და თქვა რომ უკვე შედეგებსაც ელოდება.
Ucraina oligarhebis წინააღმდეგ თამამი კანონი მიიღო, კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. Ფაქტობრივად ის ერთადერთი ქვეყანაა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის, რომელმაც ეს გააკეთა და ეს ძალიან კარგია. Ახლა უკვე საუბარია მის რეალიზაციაზე. Ჩვენ გვინდა მისი შედეგი ვნახოთ. Am განცხადების გარდა ოპოზიციისთვის არც ის არის საკმარისი მტკიცებულება, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ უკრაინული ანალოგი კანონპროექტის მიღებას მოლდოვაშიც გეგმავენ. Ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ კანონპროექტი კონკრეტული ქვეყნის გამოწვევების გათვალისწინებით უნდა მომზადდეს, რაც მათი მტკიცებით ჩვენ შემთხვევაში არ ხდება. Კანონს კი ქართული ოცნება ოპონენტების დევნის იარაღად გამოიყენებს. Ოპოზიციის გულწრფელობაში მართველ გუნდს ეჭვიებარება. Arătu versia srulebs es kanonproekti Eurokavshiris motkhovnas deoligarkhizatsias ra chekheba. Aramet, uares shemtkhovashi, sheizleba kveqanashi gaxtes realurat politikuri devnis akhali instrumenti. Soret amitom chven tavi shevikavet kanonproektis mkhardajarisgan, kartul otsnebas aks sakmarisi khmebi, man aigo politikuri pasukhisgvebloba am kanonproektze. Ის იღებს პოლიტიკურ პასუხისგებლობას იმ შედეგებზეც, რაც ამ კანონპროექტის მიღებას მოყვება. Მათი პირდაპირ პოლიტიკური სუბიექტური ინტერესია, რომ ძალაუფლება დაიბრუნონ ოლიგარქებმა. ხო ვიცით, ვინ არიან ესენი, ესენი არიან სააკაშვილი, გეზერაშვილი და სხვები. ოლიგარქიზაცია ნამდვილად არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში და არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ოლიგარქებმა, იმ ოლიგარქებმა, რომლებაც ხალხის ხარჯზე მიიღეს სისხლიანი ფული მილიონები, მილიარდები, არ დაიბრუნონ საქართველოში ძალაუფლება. Კანონპროექტის კანონად ქცევის შემდეგ ოლიგარქა ჩაითვლება პირი, ვინც ჩაერევა პოლიტიკურ ცხოვრებაში, გავლენას მოახდენს მედიაზე, ვინც ეკონომიკურ დარგში მონოპოლისტია და მისი კაპიტალი საარსებო მინიმუმზე მილიონჯერ მეტია. 4-დან 3 კრიტერიუმის დაკმაყოფილება საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ის ოლიგარქთა რეესტრში მოხდეს და გარკვეული შეზღუდვებით დაუწესდეს. Da, deoligarhizația, dacă este tertim tavari tema, e kneba imedila, și Magdalena Kašvili, da, Georgi Putkara, ze guierte, mi-am pierdut, ești sahom și dobis. Sahom și dobis, adresa imedila, ești tu mari cartuli, oți ne bistam, domare, irakli, kobahidze, e kneba, o ismet mișe paseba, schadia, deoligarhizația, ze asebe, depolarizația, ze schwa, europoli, recomandație, bișe, srule baze, opoziții zgadat, spatile webze, de zogadat, indit are ulu baze, rad stres radicale, și kneba. Da, se vom ismet sa zogadu, e bispozicia, rasi, tropshalhi, politico, se bizgan, ghia, murgulie. Ekneba chveni stumari, kadatsemis dasatsqeshi ki traditsiulat tkvengelit chveni monologi. Agvelodet imedi live 23 saatze itkheba. Droebit. Didi madloba zarmatebebit. Europis rekomendatsiebis boikotes fonze ki opozitsiis natsili imis mtkitsebas stilobs rom sakartvelos evropuli momavali Nika Gvaramias tavisuklebaze gatis. Mshavrdebuli sheetsqelobas itkhoven prezidentis ganats. Da, cu ce găsesc Gvaramias ert tsnobil ganțxadebas, arazdros araperi chemtan dakavshirebit ar stkhovot prezidentat tsodebul Salome Zurabishvilis. Kategoriulat movitkhov. Gvaramias kategoriuli motkhovna 11 maisit tarixdeba arkivi misi avtorobit prezidentis svagvar sheuratsqopasats inakhavs. Am fonze ras gadaqvet Salome Zurabishvili qolasatvis zainteresoa. Ketuna Grigorashvili giambot. Cerilim holot huti opozicionerii schelmoțerit prezidentul უკვე გაიქსავნა. Patimris survili sacine armdego Salome Zurabishvilis Nika Gvaramias შეწყალებას თხოვენ. Gardam მშავრდებულის moraluri მხარდაჭერისა, opozicionerta ნაწილს surs prezidenti დაარწმუნოს თითქოს გზა depolarizațiisken Gvaramias შეწყალებაზე gadis. Შესაბამისი გზავნილით, სადაც ჩვენ თხოვნით მიმართავთ საქართველოს პრეზიდენტს შეწყალების უფლების გამოყენებაზე, opozițiuri partiebi, da parlamentis წევრები, რომლებიც არიან ხელმომწერები მიშელის შეთანხმების, ჩვენ გსურს რომ მივმართოთ სწორედ ამ შეთანხმების სულისკვეთებით მას და ვთხოვოთ რომ გამოიყენოს შესაბამისად საკუთარი უფლებამოსილება. Nikas poziția შეწყალებასთან დაკავშირებით არის ძალიან კონკრეტული. Nikas არაფერი არს მისი სამართლებრივი, ასე ვთქვათ, მდგომარეობიდან გამომდინარე პოლიტიკური მართლმსაჯულების სისტემაში. Რა თქმა უნდა, არაფერი შესაწყალებელი არ სჭირს, მას მისი სურვილი ეს არ არის, მაგრამ ჩვენ მივიჩნევთ და ხელი მოვაწერეთ ამ წერილს და ამ მიმართვას, რომ რეალურად Nikas თავისუფლება ეს არის მნიშვნელოვანი, მათ შორის მედია თავისუფლებისთვის. Prezidents რომელიც opoziției ნაწილისთვის Nika Gvaramias გათავისუფლების ბოლო იმედია, Gheorghe Vashadze კვლავ თავს ესხმის. Opoziției გამიჯნული Vashadze არც Zurabishvilitan შეხვედრას აპირებს და არც მისთვის რამის თხოვნას. Strategia აღმშენებელი არ აპირებს არანაირ შეხვედრაში პრეზიდენტთან მონაწილეობას,
გონია რომ ესეც არის ფარსი, ამიტომ ჩვენ შეხვედრაზე არ ვიქნებით არც ერთ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილთან არაფერი სალაპარაკო ამ თემაზე არ ამაკ. ძალიან კარგად იცის ზურაბიშვილმა რა უნდა გააკეთოს. Თუ ამ ნაბიჯს ის არ დგავს, კიდევ ერთხელ დადასტურდება, რომ ის არის ერთი ყველაზე იაფასიანი ჭანჭიკი ოლიგარქული რეჟიმის. გიორგი ვაშაძის განცხადება მართველი გუნდისთვის ბულინგის პრიმიტიული გამოვლინება. მამუკა მდინარაძე დარწმუნებულია, რომ ოპოზიციის ტაქტიკა პრეზიდენტს გადაწყვეტილებას ეწოლით მიაღებინონ უშედეგო იქნება. Მე არ მომწონს ხოლმე ზოგადად ბავშვო მეტყვენება, ამას იზავ თუ არ შენ ამას არ იზავ, იმიტომ რომ და მე აყოლებენ ლექსებს ან რაღაცა საკეთებს. ვაშაძის გამოთქმაც ასეთია. Ის არ შეიწყალებს ოლიგარქიული რეჟიმის ჭანჭიკი და ნაწილი ასე შეურაცხყოფას აღნებს და მოლოდინი არის ის რომ ამ ბულინგის შედეგად არა მე არ ვარ ოლიგარქიული რეჟიმის ნაწილი და შეიწყალებს. Არის მოლოდინი. ასეთი პრიმიტიული ბულინგი ბულინგი ზოგადად ძალიან ცუდია და ესეთ პრიმიტიული მითუმეტეს დამბულინგებელზე და მის მსვლელობებზე მეტყველებს. აქ ისეთი აზრი ჩნდება, როგორ გიგი უგლავა 58 მილიონისთვის გარეთ არის. კი, არასწორი აბსოლუტურად. გადაწყვეტილება მიიღო პრეზიდენტმა, მაგრამ მისი უფლებამოსილების ფარგლებში ეს, ხო? ეს მისი საქმე და ხა აბულინგებენ რომ იგივე არასწორი გადაწყვეტილება მიიღოს თანმოყარეობის ამბავი სადაც არის. ირაკლი კობახიძე ნიკა გვარამიას იმ შეურაცხყოფელ განცხადებებს იხსენებს, რომლებიც პატიმარმა პრეზიდენტ ზურაბიშვილის მიმართ არაერთხელ გააშხერა. შესაბამისად, პარტია ქართული ეცნების თავმჯდომარე ფიქრობს, რომ თუ ოპოზიციის წერილის ადრესატი გვარამიას შეიწყალებს, ეს პრეზიდენტის ინსტიტუტის უპატივცემულობა იქნება. გაგახსენებთ, რა სიტყვებით მოიხსენიებდა ნიკა გვარამია საქართველოს პრეზიდენტს, ხო? სამი სიტყვა გამოიყენა მან. Პირველს გაგახსენებთ, ეს იყო რეზიდენტი, მეორეს და მესამეს არ გავიხსენებთ უბრალოდ ეთიკური მოსაზრებიდან გამომდინარე. როდესაც ამის შემდეგ ჩვენ თეორიულად საუბრობთ იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილმა შეიძლება შეიწყალოს ნიკა გვარამია, მაშინ გამოდის, რომ სალომე ზურაბიშვილი საერთოდ ოდნავადაც არსებს, ეს უნდა დავუშვათ, რომ ოდნავადაც არსებს პატივის პრეზიდენტის ინსტიტუტს. მე მგონი, ეს ასე არ იქნება, მინიმალური პატივისცემა მაინც იქნება გამოხატული პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ და ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა გამოირიცხება შეწყალება. ამერიკის საელჩოს განცხადება კი, რომელიც ნიკა გვარამიას პატიმრობაში დატოვებას ეხებოდა, საპარლამენტო უმრავლესობის წევრობისთვის სასამართლოს დამოუკიდებლობაში პირდაპირ ჩარევას ნიშნავს. Მე ვნახე გუშინ ამერიკის საელჩოს განცხადება, ელჩის განცხადება, ეს იყო პირდაპირი ჩარევა სასამართლოს დამოუკიდებლობაში, რაც ბუნებრივია ძალიან მძიმეა. ძალიან მძიმეა, სხვა შეფასებას მე ამას ვერ მივცემ. რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორები თანაბრად უნდა უფრთხილდებოდნენ სამართლის უზენაესობას, სასამართლოს დამოუკიდებლობას, როგორც საკუთარ ქვეყანაში, ასევე სხვა ქვეყანაში. ეს არის ერთ-ერთი შეფასება, რაც მე შემიძლია გავაკეთო. ჩვენ სხვანაირად ვუდგებით სასამართლოს დამოუკიდებლობას და სამართლის უზენაესობას. გამოდიოდე და აკრიტიკებდე მოსამართლეს, ასანქცირებდე მოსამართლეს, იმიტომ რომ არ მოგწონს მისი გადაწყვეტილება. უნებრივია, რომ ეს არის პირდაპირ უხეში ჩარევა მართვაჯულებაში და ზოგადად დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყნის საქმიანობაში. ნებრივია, ეს არის დაუშვებელი და მიუღებელი და ჩვენი მოძრაობის ხალხის ძალის მიზანი სწორედ ეს არის, რომ ასეთი ტიპის პროცესებს ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ, ვამხელთ და საზოგადოებას მივაწოდებთ სწორ ინფორმაციას, რომ ეს არ არის მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლის განცხადება. კერი დეგნას დღეს ბრალდებებზე არაფერი უთქვამს. ყურადღება მხოლოდ სასამართლოს დამოუკიდებლობასა და საქართველოს ევროინტეგრაციაზე გაამახვილა და სასამართლოს გადაწყვეტილება ფაქტობრივად პოლიტიკურ დევნად შეაფასა. მიუკერძოებელი სასამართლო სისტემის მნიშვნელოვნება გადამწყვეტია ამ მომავლისთვის. ნებისმიერი რამ, რაც თუნდაც წააგავს პოლიტიზირებას, პოლიტიკურ დევნას, ევროატლანტიკურ მომავალს რისკის ქვეშ აყენებს. ტელეკომპანიამ მთავარი არხის დამფუძნებელი ნიკა გვარამია თბილისის სააპელაციო სასამართლომ პატიმრობაში დატოვა. პირველმა ინსტანციამ ნიკა გვარამიას უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისთვის 3 წლით და 6 თვით პატიმრობა შეუფარდა. მამალაძე საქართველოს წინააღმდეგ და სტრასბურგის უარი. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ საქართველოში გამოტანილი განაჩენის კანონიერება ეჭქვეშ არ დააყენა. დადგინდა მხოლოდ ორი დარღვევა. დეკანოზის ადვოკატი გადაწყვეტილების სამ ნაწილს ეყრდნობა და განაჩენის გადახედვას ითხოვს. იუსტიციის სამინისტრო კი განმარტავს, რომ საუბარია პროცედურულ გადასტომებზე, რაც არცობრივად ვერაფერს შეცვლის. მეგინ არსავიძის სიუჟეტი.
Tekanos Gheorghe Mamaladzis tsinaagmdeg mtkitsebulebebi kanonierada amopoebuli. Asetia adamianis uplebata evropuli sasamartlos shepaseba. Soret mtkitsebulebebis mat shoris natriumis tsianidis ukanonod mopoeba iqo Strasburgshi Gheorghe Mamaladzis davis dziritadi sagani. Dadginda rom samartal tsarmoeba samartliani sasamartlos motkhovnebs are tsinaagmdegeboda. Shesabamisat evro sasamartlo momchvnis motkhovna moraluri zianis anazghavrebastan dakavshirebit ar daakmaqopila. Sasamartlo adgens rom adgili ar khonia konventsiis meekuse mukhlis pirveli punktis dargvebas im kutkhit tu rogor ikna mopovebuli da gamoqenebuli mtkitsebuleba momchivanis tsinaagmdeg. Momchivanma shemosavlis dakargvistvis moitkhova 376304 lari materialuri zarali sasanazghaureblad da 150000 euro moraluri ziani sasanazghaureblad. Sasamartlo aradgens raime mizes shedegobriv kavshirs aghmochenel dargvebsa da savaraudo materialur zaral shoris amitom is uarqobs am მტკიცებულებების მოპოვების საკითხი არ იყო ერთადერთი, რაზეც გიორგი მამალაძე სტრასბურგში დავობდა. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო მიიჩნევს, რომ სათანადოდ არ იყო დასაბუთებული სხდომის სრულად დახურვის საფუძველი. სტრასბურგის სასამართლომ უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევად მიიჩნია, როგორც დაცვის მხარის გაუთქმელობის ვალდებულების ფონზე ცალკეული საჯარო განცხადებების გაკეთება, ასევე პროკურატურის მხრიდან საქმის მასალების ნაწილის საჯაროდ გამოქვეყნება. ევროსასამართლოს გადაწყვეტილების სწორედ ამ ნაწილს ამახვილებს ყურადღებას გიორგი მამალაძის ადვოკატი და ცდილობს საზოგადოება დეკანოზის მიმართ გამოტანილი განაჩენის უკანონობაში დაარწმუნოს. Mas aqs shesadzlebloba kanonit gatvalisinebuli Strasburgis sasamartlos gadaqvetilebis miuxedavad rom ukve mimartos shesabamis samsakhurs imisafis rom uprom subukisajelit moxtes shetsla rodesats sakitxi ukavshirdeba konventsiit datsuli konventsiis dargvevas mashin ganacheni ar aris kanonieri. Rad shexeba advokatis ganchadebas sasjelis gadasinjvastan dakavshirebit. Justitsiis saministroshi ganmartaven rom Strasburgis sasamartlos mier dadgenili dargveva sabolo ganachenze gavlenas ver moaxtenda. Rogorc justitsiis ministris moadgili ambobs ganacheni konkretuli mtkitsebulebebis saputzvelze dadga. Mtkitsebulebebze ki evrosasamartlos kitkhvebi ar aks. Ki gasagebi evropuli sasamartlos shepasebit umjobes ikneboda rom ხდომა მთლიანად არ დახურული იყო და რაღაც ნაწილი ყოფილიყო საჯარო იმისათვის რომ თქვა საზოგადოებას ქონოდა უფრო მეტი ინფორმაცია, მაგრამ ეს ხო გავლენას ვერ მოახდენდა განაჩენის შედეგზე. სასამართლოს განაჩენი ეფუძნება არა საჯარო განცხადებებს, არამედ ეფუძნება საქმეში არსებულ მტკიცებულებებს, საკმაოდ მყარ მტკიცებულებებს. ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი პროცედურული დარღვევა, რომ განაჩენზე გავლენას არ ახდენს, ამაზე საქმის პროკურორიც საუბრობს. პრეზუმციის დარღვევა გულისხმობს, როდესაც ცალკეული საჯარო პირები აკეთებენ განცხადებებს წინსწრებად, როდესაც მიანიშნებენ მრავლდებულის დამნაშავეობაზე, მანამ სანამ სასამართლოს გადაწყვეტილებით პირი ცნობილია დამნაშავედ. არანაირ გავლენას არ ახდენს მამალაძის მიმართ ამდგარ გამამტყუნებელ განაჩენზე. ევროპულმა სასამართლომ დაადასტურა, რომ მამალაძის მიმართ მოპოვებული ძირითადი მტკიცებულებები იყო კანონის სრული დაცვით. Strasburgis sasamartlos gadaqvetilebis shepasebisas dges sakhelisuflebo gundi samartliani sasamartlos uplebit sargeblobis mnishvnelobaze amakhvilebda quratghebas da khas susvamda gatarebuli reformebis shedegebs. Opozitsiis natsili ki mkholod mamalazis advokatsendobatan ise rom sakmis detalebze informatsia ar aqs. Me vendobi David Jandiers, is ari zalyan magali rangis იურისტი ამ საკითხებში და მის განცხადებას ვეკუთვნობი. Მან თქვა, რომ მან მოიგო პროცესი, არ მოაქვს დეტალების შესახებ ინფორმაცია. სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ჯავდებულ მამალაძეს სრულად ჰქონდა უზრუნველყოფილი სამართლიანი სასამართლოს უფლება. სავსებით სწორად იყო მისთვის ბრალეულობის საკითხი განსაზღვრული. ეს იყო შესაბამისი მტკიცებულებებით გაჯერებული და მთლიანობაში ამ პირის მსჯავრდებასთან დაკავშირებით და ბრალეულობასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ დასმულა. სტრასბურგის გადაწყვეტილება მეგრეთ წოდებული ციანიდის თემაზე კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ საქართველოში სასამართლო პროცესები პირველი, მეორე, მესამე ინსტანცია არის სწორად მიმდინარეობს, რეფორმებს შედეგი მოაქვს.
Gheorghe Mamaladze upleba damțoalebma Strasburgshi sarchivari mas shemdeg sheitanes, rats sakmem sakartveloshi qvela instantsia amotsura. Pirveli da meore instantsiis sasamartlo mis damnashavet tsno ganzrakh mqlelobis momzadebis sakmeshi da 9 tsrit patimroba sheupharda. Uzenaesma sasamartlom ki sakasatsio sarchivrebi daushveblatsno. Ganmarta rom isini arakmaqopilebda sakartvelos tsisqlis samartlis saprotseso kodeksis 303 mukhlit katvalistsinebul dasashvebobis kriteriumebs. Premier-ministrul Saprangheci s-a cartfelos ahlat Danishnul Elchehta, iar Glehariveșul Nagocea Javahishul Stanam de Vuazi Danishna Miluț, Aganihiles, s-a cartfelos de Saprangheci, ori s-ar sebuli urtier tobis dinamica de misii Gahramave, bis perspective. Gocea Javahishul Smravalț, Lenin, diplomatii Urigamu Stilebaux, și Saprangheci s-a cartfelos Elchehta, s-a cartfelos Sagangheb de Srulu Plebien, Dispanico, Liditul Ilmiuțus, Levilis Mamulis, da, Šatos, s-a cartfelos Satvis Kadmucemi, Sakmeši, Mirebuliaux, Saprangheci Srirsebis, Erunului Ordenida, Academia Uripalmis Ordeni. Dreso premier-ministrul Kartul diplomateps profesiuli dremi uluca, ganzhadeba socialul kselshi gamoqveqnda. Irakli Gharibashvili tsers, rom diplomateps kveqnis stabilurobasa da gamvitarebashi mnishnelovani tsvrili sheaqt. Ყველა ქართველ დიპლომატს ულოცავ პროფესიულ დღესასწაულს, ქართული დიპლომატიის დღეს. Ეს თარიღი დიდი საზოგადო მოღვაწის, ქართველი არის ევროპული იდეის ერთ-ერთი მედროშის, სულხან საბა ორბელიანის სახელს უკავშირდება. Საამაყოა რომ ქართული დიპლომატია დღესაც ღირსეულად ასრულებს დიდ წინაპართა მისიას. ურთულესი გამოწვევების ფონზე სათანადო დაატარებს საქართველოს ინტერესებს ელი მსოფლიოს მასშტაბით და მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ჩვენი ქვეყნის სტაბილურობასა და განვითარებაში. დღეს ჩვენს ქვეყანას განსაკუთრებით სჭირდება მაღალ პროფესიონალი, პატრიოტი დიპლომატები. კიდესტურებთ პირადად ჩემს და მთავრობის მხარდაჭერას იმ საქმიანობაში, რომელიც შედეგსა და ქვეყნის კეთილდღეობაზე ორიენტირებული. Diplomatებს ულოცავს პარლამენტის თავმჯდომარეც. შალვა პაპუაშვილმა განცხადება ტვიტერზე გამოაქვეყნა. მან ქართველი დიპლომატების პატრიოტიზმსა და ერთგულებას გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ მათი ძალისხმევა საქართველოს ბევრ გამარჯვებას მოუტანს საერთაშორისო არენაზე. Teli gulit ulotsav kartvel diplomatebs diplomatis dges. Me namdvilad uaphaseb tkvens mkhurvale entuziazms, patriotizms da mtkitse zalisxmevas, rom ghirseulad emsakhurot sakartvelos da etkvenma zalisxmevam sakartvelos mravali gamarjveba moutanos. Parlamentis tavshdomare USAID-is administratoris moadgiles Erin Makis shekhvta mkhareebma ganxortsielebul programebsa da ormkhrevi tanamshromobis გაძლიერებაზე ისაუბრეს. Მთავარი განსახილველი საკითხი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი იყო, ითქვა რომ USAID პროცესში საქართველოს მხარდაჭერას გააგრძელებს. I just met with Speaker Papuashvili. Საკმაოდ საინტერესო შეხვედრა მქონდა შალვა პაპუაშვილთან. განვიხილეთ ის ორმხრივი ურთიერთობა, რომელიც გაგვაჩნია. ასევე ვიმსჯელეთ იმ განვითარებადი მიზნების შესასრულებლად, რაც დასახულია. ევროკავშირის ინტეგრაცია რეალურად საქართველოს მოსახლეობის მიზანია, რომელიც გაზრდის ქვეყნის უსაფრთხოებას და შექმნის სასურველ პირობებს, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველო გახდება უფრო წარმატებული. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ საქართველო იყოს ძლიერი, უსაფრთხო და დემოკრატიული ქვეყანა. Erin Makis Irakli Gharibashvilis შეხვდა, ასევე აღინიშნა, რომ გასული წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სხვადასხვა პროგრამის მეშვეობით დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაში, ეკონომიკური ზრდის და ევროატლანტიკური მისწრაფებების მხარდაჭერაში. USAID-ის წარმომადგენელთან შეხვედრაზე ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველო არის და დარჩება რეგიონში ამერიკის უახლოეს და საიმედო პარტნიორად და თბილისი მზად არის ეს პარტნიორობა კიდევ უფრო გაძლიერდეს. მთავრობის ადმინისტრაციაში შეხვედრას ამერიკის ელჩი კელი დეგნანიც ესწრებოდა. Octombrie, inflația și emțirda este bolotoie bis dinamica a romelic țarmate bit narciundeva, dar da mai medeveli prognozi s-a putut să țințeleva. Experte bi mumovalic lidian, ma ce neble bis ideu programul jobe se vaselian, tamar cicuate agiambot, ras nici n-au ahali statisticuri monacene bi. Daiți, ai fi oții odată, te pitei. Ai scuela, scuela sa hrabi se țaha. Chide razi daiți, da, hlavit pasarna. Საქართველოში ინფლაციის შემცირების ტენდენცია გრძელდება. Საქსატის მონაცემებით ოქტომბრის წლიურ ინფლაციაში შემცირდა სურსათის, უალკოჰოლო სასმელებისა და ტრანსპორტის წვლილი. ოქტომბერშივე წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ 0.5%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 10.6% შეადგინა. მაღალი ეკონომიკური ზრდით და სწორი ნაბიჯებით, რომელსაც
cam scălis uplevat, cam se rundul banke, tandeta novit, mirzevaru, tastepul urte pe inflație, smeciunebeli, taicap și mcirebas, dar mioclub de tandeta mijnobrivniș fun. Am și mcirebas, am denumit factorul Scopshels, piruel esaris, sarta și orice bazarze, pase bismetina gleba, da stabilureba, da meore esaris, laris gatsulte cursis, ședarebit gam areba. Am iuhedat, am și mcirebis, a tavat inflația, cerchi de azalian magalia, a kidangam dinare, auțilebeli arsam, ca să monitorul politic și narciuneba, asta se rundul banke, a ketep schideț. Canondeblo organoși amboberom, taurobis zorma mușaobam, ucoe moutane, cuecanez, ornișne economic urizrda. Inflații sclebaki economic urigundi, zori se amokmedo gegmiski de vertima cuenebelia. Realizația im gegme bisaromelis taurobas gaacnie, cuela mimartulebit, rasagurelia mokcem sașualeba samovis sunt cot, am umzimesi periodi șemdec. Covidit da zarelebuli economica. Inflațiul procesebis, motocos, colaze realuri, colaze kmediti, sașuale baris, realuri economicuri, zgarasat, sakartolos, economica, armat, evita, herheps, aim economicuri, gundist, orata, gigmili, politicist, alubit, rasat, cedegebit, remdemov. Targis expertabi, inflații sclebis, mizezebze sau probenda, mamavalit, lidan, ammachueneblis, kidevu proșem cirebas, prognozireben. Cel cirebuli am nișon numat bugetul deficitii. Sagaro Valiari, șemcine, problem, ține și de productan. S-a saculiat, scoate și ori, s-a avut o curză, romeni, se mă cum vedem, sunt plații, sunt macio nebelze, importul producției, am să cu trebuit. Da, moneta runa politică, am renunțat să acurțelep, să runul lui banchei. Sectem bristul este în ședere bit, iertitul sunt plații, ca să le bida balia. Holoț, liuri în plația, este ti da bali. Ar copila, orieta s-o zdertiți, lis iunisi șemde. Am șemcire bașiți, alian didiroli tam așa. Sursatze pasebi șemțirebam, da, didi roli tam așa, aseve, în autobze, autoproductevze, pasebi șemțirebam, rați, zogada ce animo sa hrăbi, stui social urtual sa zid, zaliam nici nu lovan, iar odesat sa amor componente zemțirdeba pasebi, da. Mitumete sa se hazga sa smelia, izgare mu e baro, odesat am teli Europa ganiți, zaliam magal pasebi, da, magal inflația, practicul at bolo, ramuden mi-a cele uzgal malo, baș recordeb, mi-ahci, am ce nebelma, ce nu că da, izgo, endeciam șemțirebi, mimartulebi sula. Inflația recordul a dizerdeba rogorț, ciuens mezobel sahamțipă și ise europis cuacnepși. Țile stări șepa sebit, octombrie și eurozona și inflații orniște maciunebeli, atim teli și 8% de apixirda. Maciori sursadze pasebit zrda, țametem tel 8%, holo energoproducte abze, ormut da ertem tel 3% gautolda. Orietas 22 წლის სექტემბერში თურქეთში ინფლაცია 83.5% იყო, რუსეთში 13.7%, უკრაინაში 24.6%, სომხეთში 9.9%, აზერბაიჯანში კი 13.4%. მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ საქართველოს კანონში შესული ცვლილებები ამოქმედა დღეიდან ნებისმიერ მოქალაქეს უფლება აქვს შესაბამის უწყებას დარღვევის ისეთ ფაქტებზე მიმართოს, რომელმაც გამოიწვია ან შესაძლო გამოიწვიოს მომხმარებელთა ჯგუფის ინტერესების უღლებელყოფა. ცვლილებების მიზანი მომხმარებელთა უფლებების დაცვის მაღალი ხარისხია. Concurenții ეროვნულ სააგენტოს ვებგვერდზე ჩვენ განთავსებული გვაქვს სპეციალური მომართვის ფორმა მომხმარებლისთვის. Რომელიც პრობლემის არსებობის შემთხვევაში შეუძლია ჩამოტვირთოს ნებისმიერმა მოქალაქემ, შეამსოს აღნიშნული განაცხადი. Ფიზიკური ან ონლაინ, ანუ ნებისმიერი ვაჭრობის შემთხვევაში, თუ მოქალაქეს ბიზნესთან პრეტენზია აქვს, პროცესში კონკურენციის სააგენტო ერთვება. განაცხადი საფუძველზე საჩივარს ერთი თვის ვადაში განიხილავენ. მოკვლევა სააგენტო კომპლექსურად მოქალაქისა და ბიზნეს სექტორის ერთობლივი მონაწილეობით აწარმოებს. კონტროლის პროცესში კონკურენციის სააგენტოს როლი ძალაში ერთი დღის წინ შევიდა. რამდენიმე საჩივარი უკვე მიღებული აქვთ. საკითხი უნდა ეხებოდეს მომხმარებლებთა კოლექტიურ ინტერესს. ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას ორივე მხრიდან და მტკიცებულებებს აღნიშნული პრობლემის აქტუალურობის შესახებ. Თუ დარღვევა დგინდება პირველი ეტაპზე შემოვიფარგლებით გაფრთხილებით, თუ გონივრულ ვადაში პრობლემა არ იქნა აღმოფხვრული, ასეთ შემთხვევაში უკვე გათვალისწინებულია საჯარიმო სანქციები, რომელიც გულისხმობს კომპანიის წინა წლის ფინანსური ბრუნვის 2%-მდე მოცულობის თანხის დაკისრებას. Უკმაყოფილო მომხმარებლის მიმართვის კრიტერიუმები და პირობები განსაზღვრულია, მათ შორის არის ნივთზე აღმოჩენილი წუნიან ქარხნული ხარვეზე. საერთაშორისო გაერთიანება Retail ჯგუფი, რომელიც საქართველოში მსხვილი ბრენდების წარმომადგენელია, ფიქრობს, რომ გამოწვევები იქნება, მათ შორის ონლაინ შეძენის შემთხვევაში. ძირითადი აქცენტი იმაზე კეთება, რომ აი არაკეთილის ინდისიერ მომხმარებელზე რა გავაკეთოთ. კი, მართლაც არის 100-დან 1 ალბათ არაკეთილის ინდისიერი. არ უნდა გავაკეთოთ ისიც, რომ წავახალისოთ არაკეთილის ინდისიერი ქმედება და ის 1-10 გახდეს.
ამიტომ ვფიქრობ, რომ პარალელურ რეჟიმში, როდესაც ჩვენ მუშაობთ მომხმარებლების უფლებების დაცვაზე, ასევე სამუშაო ჯგუფები სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან და მუშაობდნენ, თქვათ, რა რისკები არის და როგორ შეიძლება ამ რისკების დაზღვევა. Ის რასაც ბიზნესი გამოწვევად მიიჩნევს, დაბრუნების წესია. ფიზიკური და ონლაინ ვაჭრობის შემთხვევაში პირობები განსხვავებულია. მაღაზიაში საქონლი შეძენისას ბიზნესმა მოქალაქეს დაბრუნებისა და შეცვლის ვადები ადგილზე უნდა გააცნოს. მაშინ როცა ონლაინ შეძენისას კანონის თანახმად შემოდის 14-დღიანი უპირობო დაბრუნების წესი, თუმცა მისი რეგულირების გეგმაც არსებობს. ამ შემთხვევაში მოვაჭრობებია ვალდებულია, რომ დაბრუნებული ნივთი შეამოწმოს, სანამ ის ხელახლა განათავსებს, ასე ვთქვათ, ვირტუალურ დახლზე, რომ ას არ აღმოაჩნდეს აიმე დაზიანება, მოხმარების კვალი. ბიზნესისთვის გარკვეული ტვირთი იქნება ეს, გარკვეულწილად ალბათ რიგ შემთხვევებში პროდუქტის ფაზეა ისახება, ონლაინ შენაძენის შემთხვევაში გულისხმობ, რიგ შემთხვევებში ეს შეიძლება ისახოს იმაზე, რომ რიგმა კომპანიებმა რიგი საქონელი, რიგი პროდუქტი ონლაინ გაყიდვებიდან ამოიღონ, ეს განსაკუთრებით ეხება ტექნიკურ მოწყობილობებს. მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონი ძალაში 1 ივნის შევიდა. 1 ნოემბრიდან კი კონკურენციის სააგენტომ სანქციათა აღსრულების პროცესი დაიწყო. ჯარიმის მაქსიმალური ოდენობა კომპანიის წინაწლის ფინანსური ბრუნვის 2%. რაგაკეთა უსაფრთხოებისა და დასახმებულთა უფლებების დაცვის მიმართულებით შრომის მთავარმა ინსპექტორმა პარლამენტის ანგარიში წარუდგინა. იყო კითხვა-პასუხის. დეპუტატები დაინტერესდნენ, როგორი აქვს ქვეყანაში დასახმებულთა შრომითი უფლებები. მთავარი აქცენტები გიორგი აბაზაძემ მოისმინა. ყველა დასაქმებულის უფლება თანასწორი უნდა იყოს. ეს შრომის ინსპექციის მიზანია, რომელიც პარლამენტის ტრიბუნიდან დღეს ქვეყნის მთავარმა შრომის ინსპექტორმა გაახმოვანა. შესაბამისად, ბეკაფერაძის კანონმდებლებმა კონკრეტული მიმართულების შესაბამისად კითხეს, როგორ რეაგირებს უწყება, როცა ზეგანაკვეთურ სამუშაოზე დასაქმებულები ანაზღაურებას არიღებენ ან ქსელური მარკეტები კონსულტანტებს ავალებენ მალქუჭებადი პროდუქტის შეძენას, ან როგორ გაუმჯობეს და შახტებსა და მაღაროებში დასაქმებულთა უფლებები. თუ არის დაგეგმილი, რომ შემუშავდეს შრომის კულტურა, წარმოუდგენლად უხეშად ირღვევა შრომითი უფლებები. ეს ეხება მეშახტეების უსაფრთხოებას და თქვენ იცით, რომ უმძიმესი შემთხვევები იყო, მათ შორის ტრაგიკული შემთხვევები და პრაქტიკულად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არც ერთ ანგარიში არ მოხვედრილა რა გაკეთდა იმ მიმართულებით, რომ მეშახტეების უსაფრთხოება და შრომითი უსაფრთხოება პირველ რიგში იყოს დაცული. სუპერმარკეტებში და ქსელურ მარკეტებში, რომ ახალგაზრდა გოგობიჭები მუშაობენ, ძალიან დაუცველები არიან. ქსმენიათ ფაქტები, რომ მალფ გაფუჭებულ პროდუქტებს ვადა რომ ქონდათ გასული აიძულებდნენ ფლობელები, რომ ამბავშებს ეყიდათ და წაიღოთ სახლში. თომარ ყოფილა შეშემოპირების მხრიდან მომართვა, რომ თქვათ მათ უარი ეთქვათ გონერული მისადაგების პრინციპზე, რომ თქვათ ეს პრინციპი არ იყო დაცული და გაზიარებული მაგალითად დასახმებლების მხრიდან. სადეკრეტო უფლება, ქალის უფლება, ხო არა გაქვს შემთხვევით შესავლელი და აქ ხო არა გაქვს რამე მინიშნებები და რამე დარღვევას ხორკონი ადგილი. დასმულ კითხვებს ბეკაფერაძე მანდატის ფარგლებში უპასუხა, რადგან შრომის ინსპექციას 2021 წელს მიენიჭა სრული მანდატი შრომით ნორმებს გაუწიოს ზედამხედველობა. ბეკაფერაძის თქმით, უწყების საქმიანობაში მნიშვნელოვანი და პრეცედენტული იყო სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაციული ფაქტების გამოვლენა. კონკრეტული ბრალეულობის გარეშე ვადაგასული პროდუქციის ანაზღაურებას, დანაკლისის ანაზღაურებას იქნა აკრძალული შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის განხორციელების შემდგომ და ზედამხედველობის შემდგომ, როდესაც დაიწყო დღეღამის ნებისმიერ დროს ასეთ ტიპის ობიექტების შემოწმება, ფატალური შემთხვევები, ისევე როგორც ინციდენტები არის შემცირებული. ჩვენ არაერთი დარღვევა გამოავლინეთ, მათ შორის დეკრეტულთან მიმართულებით. ალბათ უფრო მეტად გამოწვევა დგას იქ, რომ კერძო სექტორთან, ეს არის კეთილნებაზე და მოკიდებული, რამდენად მოახდენს დეკრეტული შვებულების სრულად ანაზღაურებას. ბატონი რატის შეკითხვა ეხებოდა გონირულ მისადაგებას. ჩვენ აქტიურად მუშაობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომ მათ შორის კრიტერიუმები იყოს დადგენილი, რომ ჩვენი მხრიდანაც იყოს უფრო მეტად გაზომვადი, რა შედეგის მიღწევა იქნება. კითხვა პასუხამდე იყო რამდენიმე წუთიანი მოხსენება. ბეკაფერაძემ პარლამენტს უწყობის საქმიანობის ანგარიში წარუდგინა. განმარტა რაგაკეთს და უსაფრთხოებისა და უფლებების დაცვის მიმართულებით. ინსპექტორის თქმით, ღირსეული უსაფრთხო და დისკრიმინაციისგან თავისუფალი სამუშაო პირობები ის ფუნდამენტია, რაზეც შრომის ინსპექციის სამსახური დგას.
განხორციელდა 48830 აქტივობა 13612 ობიექტზე. მიზანი არის სამუშაო ადგილებზე შრომის უსაფრთხოებისა და უფლებების დაცვის აღსრულების სისტემის გაუმჯობესება. ინდიკატორი იქნება სამუშაო ადგილზე დაშავების და გარდაცვალების სიხშირის მაჩვენებელი 100000 დასაქმებულზე. Და ამ პროცესში ამოცანა იქნება შრომითი ურთიერთობაში თანასწორობის უფლებაზე ძლიერი საზედამხედველო მექანიზმის ჩამოყალიბება. Შრომის ინსპექტორის მოსმენა და კითხვა-პასუხი პარლამენტში საათნახევარს გაგრძელდა. Შემდეგ კანონმდებლებმა შესაბამისი დადგენილების პროექტს 86 ხმით დაუჭირეს მხარი. Შრომითი უფლებების გაუმჯობესება ევროკავშირთან ასოცირების ფარგლებში აღებული ერთ-ერთი ვალდებულებაა. Ოკუპანტების მიერ გატაცებული არასრულწლოვანი თავისუფალია ოკუპირებულ აფხაზეთს კი ლუკაშენკოს შემდეგ ბელარუსის საპარლამენტო დელეგაცია ეწვია შეხვდებით რეკლამის შემდეგ. Reclamă și amdec o corect cronică asociație. Poate Morigi Gatsula, Ucraina, Rusia, Cioris, Gata, Supleabulia, Asșvidi, Ucraina, Lidacere, Lisam, Hadro, informația Ucrainei, președinte, Sopisma, Telegram, Arsega, Arsela, Gata, Supleabul, Ucraina, Lisam, Hadro, Cioris, Samut, Stat, Hutmeti, Mariupolis, Cvelia, Mati, Didina, Cili, Marci, Minere, Sabzolom, Mohmede, Bebisa, Staicea. Belarusul s-a chipat o tâmpășie de săi tășori sau sămătli sucheșii dar gheva Alexandru Lukashenko șemde ocupirebul abxazet sucă Belarusii sa parlamentul delegației stumros. Informația s-a abxazuri de Belarusul imediat s-a șoarbe bebi abțelebem. Oficialul Tbilisi Minskis aramegobru nabijsk mups. Opoziția Heli Suplebis Gan Petr Sapa suho nabijepsit hos, martori gundi ki aragiarebis politikis garșemo mokmedevas ganatsops. Შემაშ ფოთებელი ასე აფასებს მართველი უმრავლესობა ოკუპირებულ აფხაზეთში ბელარუსისა და რუსეთის კავშირის საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტს. Ერთობლივი დელეგაცია, რომელსაც ოკუპანტი ქვეყნის ახალგაზრდული პოლიტიკის, სპორტისა და ტურიზმის კომისიის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს ოკუპირებულ აფხაზეთში გუშინ ჩავიდა. შეხვდა ეგრეთ წოდებულ პარლამენტის თავმჯდომარეს და დე-ფაქტო პრეზიდენტს. ჩვენ ყოველთვის მადლობელი ვიქნებით საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობისა და მისი დეპუტატების მხარდაჭერისთვის. Საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ბელარუსის საპარლამენტო ასამბლეის წევრების ვიზიტზე რეაგირება დიპლომატიურ ჩარჩოებში იქნება. ნიკოლოზ სამხარაძე განმარტავს, რომ უკიდურესი ნაბიჯი მხოლოდ იმ შემთხვევაში გადაიდგმება, თუ ბელარუსი საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობაზე დაიწყებს საუბარს. თუ მოხდა უმეტმა დაიფაროს აფხაზეთის ან ცხინვალება, მაშინ რა თქმა უნდა გადაიდგმება უკვე უკიდურესი ნაბიჯები, რაც მიგვიყვანს ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტამდე. მოქმედება არაღიარების პოლიტიკის გარშემო, ასეთია მართველი პარტიის გეგმა. ქართულ ოცნებაში ბელარუსის პარლამენტის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩასვლას გმობენ და ამბობენ, რომ ამით ბელარუსმა კანონმდებლებმა ოკუპაციის შესახებ საქართველოს კანონი დაარღვია. ჩვენ გვაქვს ძალიან ნათელი მიზანი და ამოცანა, ხო? ეს არის ის, რომ შევინარჩუნოთ წარმატებული არაღიარების პოლიტიკა. Ну, შესაბამისად ნებისმიერი რეაგირება განხორციელდება სწორედ ამ მიზნის ჭრილში. Რა თქმა უნდა, გადართულ გამიმერებ ეგეც წოდებული ვიზიტი არის შემაშფოთებელი. Ცივილიზებული სამყარო ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. შესაბამისად ნებისმიერი ნაბიჯი აი ამ რეალობის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ არის მიუღებელი, აღმაშფოთებელი და შემაშფოთებელი და ბუნებრივია ჩვენ პარტნიორებთან ერთად ამაზე ჩვენი რეაქციები ყოველთვის იქნება. საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ეს ვიზიტი შედეგია იმის, რომ ხელისუფლებამ ოკუპირებულ აფხაზეთში ლუკაშენკოს ჩამოსვლისას მკვეთრი ნაბიჯები არ გადადგა. თუმცა მართველ პარტიაში განმარტავენ, რომ ბელარუსს ჯერ წითელი ხაზები არ გადაუკეთავს და რადიკალური პოზიციების დაფიქსირების საჭიროება არ დგას. ლუკაშენკოს ვიზიტთან დაკავშირებით შესაბამისი განცხადებები და რეაქცია რომ მოყოლოდა, ვერც აი ამ პარლამენტის წევრების ჩასვლას, ასე ვთქვათ, მივიღებდი. დასაგმობია პოლიტიკოსების ჩასვლა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მისასალმებელია ის, რომ ბელორუსი არ ცვლის თავის პოზიციას ოკუპაციის აღიარების თაობაზე.
Belarusis sa parlamento delegatsiis vizitamde erti tuit adre okupirebul Abkhazetshi Belarusis prezidenti Aleksandr Lukashenko chavida da de facto prezident mais bichuintvis agarakze miigo. Mashin sakartveloshi Belarusis elchi sagareo sakmeta saministroshi daibares da ganmartebebi mostkhoves. Rusetis saokupatsio zalebis mier 2 dghis tsin sopel Mejurisxevis mimdebare okupirebul territoriaze ukanonut dakavebuli muzardi tavisupalia da tsentraluri khelisuflebis kontroleba territoriaze imqopeba informatsias sakhamtsipo usaptkhvebis samsakhuri avtseleps. Saokupatsio zalebma sakartvelos 3 mokhalake ukanonut 1 noembrs daapatimdes mati dakavebistanave gaaktivurda evrokavshiris sadamkvreblo misiis mesheobit mokmedi tskheli khazi. Informatsia mieetsoda saerteshorisu partnerobs da Genevis saerteshorisu diskussiebis tanatamjdomareebs. Sakartvelos ocupirebul regionebsa da saokupatsio khazis gasruv qvela destruktsiul kmendebaze pasuxis mgebloba saokupatsio zalas ekisreba atskhadeben sushi. Საქართველო უკრაინელი ბავშვებისთვის რუსული აგრესიის შედეგად დაზარალებული ოჯახებიდან საქართველოში სტუმრად მყოფი ბავშვებს მთაწმინდის პარკმა უმასპინძლა მანამდე კი პარლამენტში იმყოფებოდნენ სადაც სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ბავშვებს სიტყვით პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართვა შალვა პაპუაშვილმა უკრაინას სოლიდარობა კიდევ ერთხელ გამოუცხადა. Ბავშვები ბუჩიდან, მარიუპოლიდან, ირპენიდან, ხერსონიდან, პატარები, რომლებმაც რუსულ აგრესიას თვალი ადრეულ ასაკში გაუსწორეს. Მათ მხარდასაჭერად მთელი ცივილიზებული სამყარო გაერთიანდა. Საქართველო მზად არის უკრაინის მხარდასაჭერად ნებისმიერი პლატფორმა გამოიყენოს. დღეს კი ომის დროს დაზარალებულ ბავშვებს საკანონმდებლო ორგანოში უმასპინძლეს. Mă omistros de data ucargă, s-a cartul și bebi este în ertat ceamovedi. Omieris tragedia, omieris șiși, da omieris sașineleba. Didi mai doba baton becas, s-a cartul zalien momețona. Agarminda bombe bisxmis mosmene da agarminda sardabshi jdoma. Mi s-a cartul și bevri megobari șevidine da velodebimat pșidobian ucrainești. Parlamentis turis shemdeg sxdomata darbasshi deputatebi ukrainel bavshvebs tashit sheegeben. Skapsi vizitebi mkhardacherastan ertat sasitsotskhlod mnishnelovania, radgan rogorc ambuben mat akhla moraluri mkhardachera gansakutrebit sjirdebat. Ghonisiebaze bavshvebs sigelebi da simboluri sachukrebi gadaetsat. Rogorc maspindzeli komitetis tamjdomari ambobs es ar ikneba bolo viziti da mkhardachera klav gagrzeldeba. Ისე რომ ესე ჩემოვიდნენ მართლა სულ სხვა თვალები ქონდათ ამიჯერეთ საფიროგაც გადმოკვეთეს და ჩვენ ისინი პირველად ნახეთ ეხლა სულ სხვა თვალები აქვს და დარწმუნებული აქედა რომ წავლენ კიდე სულ სხვა შთაბეჭდილებები ექნება და ეს არის ჩემი აზრით საქართველოს და უკრაინის ხალხებს შორის მეგობრობაში ძალიან წინგადადგმული დიდი ნაბიჯი საქართველოში მათი ყოფნა არის იმედის მომცემი და განტვირთვისთვის უდიდესი შესაძლებლობა იციან რომ როგორი დიდი თანადგომა არის საქართველოს მხრიდან Так и деверт хел хази гаесва საქართველოს და უკრაინის მჭიდრო ურთიერთობას. Здесь нами дети, которые Акарьян ბავშვები, რომლებმაც ნახეს სახლების ნგრევა, რაკეტები და ტანკები, რომლებიც ანადგურებენ ჩვენს ქვეყანას. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ მათთვის გვეჩვენებინა მშვიდობა, რომ არსებობს ქვეყნები, რომლებსაც უკრაინა უყართ. საქართველოს მეგობრობის კარგი მაგალითია. Არაფრის შეეშინდა და ბავშვები აქ დაპატიჟა. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია მსოფლიოში მეორე იყო, რომელიც ომის დაწყების შემდეგ უკრაინაში ჩავიდა. Შალვა პაპუაშვილმა უკრაინელ ხალხს და უკრაინელ კოლეგას მხარდაჭერა გამოუცხადა. დღეს ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა უკრაინელ ბავშვებს მიმართა და თქვა, რომ ამ ომში უკრაინა აუცილებლად გაიმარჯვებს. სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს სპორტებაზე და თქვენი გმირი ქალების და კაცების დამსახურებით ეს სიკეთე გაიმარჯვებს იმ ბოროტებაზე რომელიც დღეს არის უკრაინის ტერიტორიაზე აგრესორის სახით. უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების დროს დაზარალებული ოჯახებიდან ბავშვების ვიზიტი საქართველოში გრძელდება. ისინი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ჩავლენ. სახალხო დამცველის კანდიდატებთან გასაუბრება ბოლო ეტაპზეა. დღეს კითხვებს ქეთევან ჩაჩავამ უპასუხა. Კიდევ ერთი კანდიდატი ნიკოლოზ ნიკოლაძე კი კომიტეტის სხდომაზე არ მივიდა. Შესაბამისად ის გასაუბრებას საკანონმდებლო ორგანოში ვეღარ გაივლის. Ომბუდსმენის ასარჩევად პარლამენტში 90 ხმა არის საჭირო, რაც იმას ნიშნავს, რომ მართლ პარტიასა და ოპოზიციას ერთ კონკრეტულ კანდიდატზე შეთანხმება მოუწევს. ქართული ოცნება ამბობს, რომ ყველა კანდიდატთან გასაუბრების შემდეგ დაიწყებს ოპოზიციასთან კონსულტაციას.
Vinsgovismine, ce mi-e stars, are adecvatul cu spiki, haki, sacul care se scăuli, matare gutnit, iago ce mi-e stars, ce mi-e zis, am drugat procesul na ceaișalu, sa se pirovi, iago este adresi candidatul în gonia, vizeți marta consensus și ședi, va politicul zalepși, ședi. Rotesați candidatul, sagiarul tari, se spune, da, mi-e toșem zilea gaoșdero, tau sari deps. Pasul sim kitwaze rom aristoare elementarul at parlamenti legitimuri saide na tsisitros legitimatsias nu am shemtkhovashi megoni ak kitkhvis nishnebi zagarcheba sakhakho damtsvelis pozitsiaze rogor sheileba funktsionirebdes aseti kandidati tumtsa kidero tkhvi meoreb rom chven titol kandidatan dakavshirebit gvekneba mjeloba imedi gvaqs ratkmaunda rom mokherteba shetakhvebis mikhtseva tumtsa es martivi bunebrivi arikneba ikneba matchoris bullingi uge datsqebulia bullingi konkretuli partiebis მიმართ იმასთან დაკავშირებით რომ მათ გარდა სამი კანდიდატის არავის დაუჭირო მხარება ჩვენ ხედავთ რომ რადიკალურ ოპოზიციას აქვს ერთადერთი მიზანი რომ რამენერად ჩააგდონ თუნდაც ერთი პუნქტის შესრულება. ამ შემთხვევაში ყველაზე მარტივი მისაღწევი არის ეს ომბუდსმენის შემთხვევაში გამომდინარე იქიდან რომ 90 ხმა არის საჭირო. ერთი რომ შედარებით და ვხედავთ ალბათ რომ ეს არ არის მარტივი ამბავი შედარებით მიუკერძოებელი და პროფესიონალი ადამიანი ავირჩიოთ და მეორე მხრივ უპირატეს ინტერესი ასევე რა თქმა უნდა ამასთან ერთად რომ რამენერად შეძლოთ რომ ეს პუნქტი არ ჩაგვივარდეს ჩვენ ამის ყველაფერს გავაკეთეთ დღეს გამოკვეთილი პოზიცია რომელიმე ინდივიდთან დაკავშირებით რომელიმე კანდიდატთან დაკავშირებით ნამდვილად არ გვაქვს კანონმდებლობა რეგლამენტში იცვლებების შეტანის შესახებ კანონპროექტი მესამე მოსმენით განიხილეს და 86 ხმით მიიღებს. ინიციატივა გურამ მაჭარაშვილს ეკუთვნის. დღეს მოქმედი რეგულაციის მიხედვით პროპორციული წარმომადგენლობითი კვოტები ფრაქციათა წარმომადგენლობისა და უფრაქციო პარლამენტის წევრთა რაოდენობის პროპორციულად განისაზღვრება მაშინ, როდესაც რეგლამენტის მიხედვით შესაძლებელია საპარლამენტო უმრავლესობასა და საპარლამენტო ოპოზიციაში გაერთიანდეს ერთიან რამდენიმე ფრაქცია ან და უფრაქციო წევრები, რომელთათვისაც შესაბამისი კვოტები უზრუნველყოფილი არ არის. Parlamentul reglamentului ცვლილება პოლიტიკური სუბიექტების საპარლამენტო ორგანოებში წარმომადგენლობას მაქსიმალურად უზრუნველყოფს. Ცვლილება ასევე ითვალისწინებს კომიტეტის წევრის მიერ კომიტეტის დატოვების შესახებ განცხადებასაც. Ორი კვოტა დარჩებათ საპარლამენტო ოპოზიციაში შემავალ უფრაქციო პარლამენტის წევრებს. Ხო რომ ჩვენ 9 საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალ უფრაქციო პარლამენტის წევრებს გვექნება ცალკე ერთი კვოტა გამოყოფილი. Შესაბამისად, ფიქრობთ რომ ამ ცვლილებით უფრო დარეგულირდება და უფრო პროდუქტიული გახდება პარლამენტის წევრების კომიტეტებში გადანაწილება და მთლიანობაში კვოტები როგორც არის გადანაწილებული უმრავლესობასა და ოპოზიციას შორის ეს ასე თქვათ ბალანსი არ ირღვევა, ზუსტად იგივე რჩება ყველა კომიტეტებში და ყველა დელეგაციებში, უბრალოდ თვითონ კვოტების ფორმირების წესი გარკვეულ ცვლილებებს განიცდის, რომ უფრო მოქნილი იყოს, ასე ვთქვათ, ამის გადანაწილება. ქართველი სამხედროები ამერიკის საზღვაო ქვეითთა ყოველწლიურ მარათონში თავდაცვის სამინისტროს გუნდის წევრებმა 42 კილომეტრიანი დისტანცია წარმატებით დაფარეს და სამასობრო მედლებიც გადაეცათ. დაჭრილ დაშავებულ ჯარისკაცთა მარათონში ქართველ სამხედროებთან ერთად ბრიტანეთის, ავსტრალიის, კანადის, დანიის, საფრანგეთის, პოლონეთისა და უკრაინის წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. Ქართველი ჯარისკაცები ფინიშთან გაშლილი ეროვნული დროშით მივიდნენ. საზღვაო ქვეითთა ყოველწლიურ მარათონში მონაწილეობა მათ საერთაშორისო მშვიდობისთვის ბრძოლისას დაშავებულ თანამებრძოლებს და დაღუპულ ქართველ გმირებს მიუძღვნეს. იყო ჩემთვის დიდი გამოწვევა, რაც ფიქრობ, რომ თავარი მოტივაცია ჩემთვის დაუძლია ეს მარათონი და შევასრულო ჩემი მაქსიმუმი მოტივაციას მადლიდა ჩვენი ქართველი გმირების. მინდოდა მიმეზრუნა ჩვენი ქართველი გმირებისთვის ეს მარათონი, რაც ფიქრობ, რომ შეუძლებელი. მიუხედავად იმისა, რომ ლოკაცია უცხო იყო მსოფლიოში ყველაზე მასშტაბური მარათონის 42 კილომეტრიან დისტანციაზე, ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი ქართველმა ჯარისკაცებმა აჩვენეს. დატვირთვა აქვს უდიდესი, იმიტომ რომ ყველა ის სამხედრო მოსამსახურე, ვინც დაიღუპა, ვინც მსახურობს და არის დიდი რისკის ქვეშ, აი ესეთი აქციებით, ასეთი ივენთებით ყველა მათ მიიღება პატივი. ჩვენი მონაწილეობა, რა თქმა უნდა, არის მეგობრული ჟესტი. Არ არის ადვილი მარათონი, ეს მარათონი მოიცავს 42 კილომეტრს და ძირითადად მონაწილეობენ ვეტერნები და დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეები და რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა ქამას ჩვენთვის. ვაშინგტონის საზღვაო ქვეითთა მარათონი 46 წელს ითვლის. ქართველი სამხედროები მას 7 წლის წინ შეუერთდნენ. წლების განმავლობაში ჩვენ და ამერიკელი საზღვაო ქვეითები ერთად ვიბრძოდით ხარდამხარ
Afganistanis qualaze tsxeltsertilebshi da regionebshi. Amitom am maratons namdulad gaachnia urmagi datvirtva. Is namdulad aris gagrzeleba ik bzolis velze daqebuli megobrobis. Როგორც მოკავშირე ძალების ფონდის დირექტორი სტუარტ ტეილორი ამბობს, მარათონში მონაწილეობა კიდევ უფრო მტკიცეს ხდის ამერიკელი და ქართველი სამხედროების თანამშრომლობას და მეგობრობას. მისი მთავარი იდეა კი მორალური თანადგომაა. Maratonism tavari idea ertmanetan kideu pro daaghloeba da gamotsdilebis gaziareba. Mishnolovania rom sakartvelo uke mravali tselia monatsileobs am maratonshi. Isini ert-ert sauketeso shedegebs achveneben. Washingtonshi mqop kartvel samkhedroebs Amerikis sheertebul shtatebshi sakartvelos sagangebo da srulupleliani elchi shekhvda. David Zalkalianma maratonshi monatsileobistvis mat madloba gadaukhada. Kartvel samkhedroebs qovelts'liur maratonshi monatsileobistvis samakhsovro medlebits gadaetsat. Ჩვენი სამხედროების როლი ფასდაუდებელია მათ შორის იმ ადამიანების, ვინც თავი გაწირა ამ უსაფრთხოების წინააღმდეგ ბრძოლაში და ასევე ის სამხედროები, რომლებიც დაშავდნენ. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ძალიან მიხარია, რომ ისინი დღეს ჩვენთან ერთად არიან და ამერიკელ პარტნიორებთან და ასევე კოალიციის ძალების სხვა წევრი ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად მონაწილეობას იღებენ ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ღონისძიებაში. საზღვაო ქვეითა მარათონში ამერიკელ სამხედროებთან და პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად მოქალაქეებიც მონაწილეობენ. სწორედ ამიტომ მას სახალხო მარათონადაც მოიხსენიებენ. Მარათონის მონაწილე საერთაშორისო მისიებში დაჭრილი და დაშავებული სამხედროები ყველა შეახსენებენ, რომ სულიერი ძლიერებით ნებისმიერი დაბრკოლების გადალახვაა შესაძლებელი. Pilișii სახელმწიფო კონსერვატორიაში საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ანსამბლის ჰერიოს კონცერტი გაიმართა. Მუსიკალური საღამოს პირველი ნაწილი ანსამბლის ახალი ხალხური სიმღერების დისკის პრეზენტაციას დაეთმო. მეორე განყოფილებაში კი ქალაქური სიმღერები შესრულდა. Didi სიყვარულითა და სიფრთხილით იმ საქმის მიმართ, რომელსაც ემსახურებიან მსმენელის წინაშე კონსერვატორიის დიდ დარბაზში წარდგნენ. Კონცერტზე საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ანსამბლმა ჰერიომ ის მუსიკალური ნაწარმოებები შეასრულა, რომლებიც წლების განმავლობაში მისი რეპერტუარის ნაწილი გახდა. Საოცარი ხარისხი, საოცარი შესრულება, საოცარი ansambli მოვისმინე პირველად დავესწარე მათ კონცერტს და აღტაცებული ვარ. Რა თქმა უნდა, ესეთი არაჩვეულებრივი, ასეთი მაღალი ხარისხის ანსამბლის არსებობა ჩვენი ქვეყნისთვის იმ გზის გაგრძელებას ნიშნავს, რომელიც ჩვენმა დიდმა წინაპრებმა დაიწყეს. Მე მინდა ვიამაყო დღეს იმით, რომ მათ პირველ კონცერტზე მე ვიყავი სოლისტი და მათთან ერთად ვიდექის სცენაზე და ძალიან მიხარია, რომ 7 წლის მერე აი ასეთი დიდი სიხარული მოგვანიჭეს. Კონცერტზე ჰერიოს ახალი ალბომის პრეზენტაციაც გაიმართა. მუსიკალური კრებული ანსამბლის მიერ შესრულებულ ხალხურ სიმღერებს მოიცავს. ფოლკლორი ჰერიოს შემოქმედებით ცხოვრებაში შედარებით გვიან გაჩნდა. Სიახლეა და ამიტომ ანსამბლის წევრები პრეზენტაციის წინ განსაკუთრებულად ღელავდნენ. Ჩვენ უფრო საესტრადო მიმართულების ანსამბლი ვართ, ესე რომ ვთქვათ. Ამიტომ ვამბობ, რომ პირველად მოხდა ჩვენი ესე მასშტაბური შეხება ფოლკლორთან და ფოლკლორულ ნაწილთან. Დაპირთვა ზუსტად ეს არის, რომ ვფიქრობთ, რომ ყველა ანსამბლისთვის აუცილებელია, რომ რაღაც დოზით ანსამბლში იყოს შეხება ფოლკლორულ ხარესთან. Ალბომზე მუშაობა დაიწყეთ ჯერ კიდევ აი ამ პანდემიამდე, დავაპირებდით კონცერტი მქონოდა, უკვე ყველაფერი გადაწყვეტილიყო, მაგრამ მოგეხსენებათ აი ამ ვითარების გამო გადაგვედო. ამ ალბომში შესულია 10 სიმღერა საქართველოს ყველა რეგიონიდან, ასე ვთქვათ, მინიმუმ თითო სიმღერა არის წარმოდგენილი. კონცერტის მეორე განყოფილება ქალაქურ სიმღერებს დაეთმო. ჰერიომ ცნობილი კომპოზიტორების კლასიკური მუსიკალური ნაწარმოებები ფორტეპიანოს და გიტარის თანხლებით შეასრულა. ანსამბლმა ასევე წარმოადგინა აკაპელა. Საფრთხოვანებული ვარ მართლაც, ძალიან კარგი კონცერტია. ნიკა კირვალიძეს დიდი მადლობა, რომ ასეთ შესანიშნავ ანსამბლს ხელმძღვანელობს. Და მართლაც აი არ ვიცი, ძალიან კარგი ბიჭები არიან და მართლა ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. Ძალიან სერიოზული განაცხადია, უკვე პირველი ალბომი ჩაიწერა და მინდა რომ მიულოცოთ დღევანდელი დღე, რა შედგა კონცერტი ნამდვილად და ეტყობათ, რომ აი წლები, რომლებიც აი იმუშავეს, დღეს აი ამ ყველაფერმა გაამართლა. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის ანსამბლი ჰერიო 2015 წელს ჩამოყალიბდა. მას შემდეგ ემსახურება იმ ღირებულებებს, რომელსაც საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დაარსებული სასწავლებელი ეფუძნება.
Gisquada se axlis gaisnovit imedi news jizetsin, gisporti se axlis evident. Nahamis. Nahamis.